ამწუთებში საქართველოს კულტურის მინისტრის მოადგილემ არნე მიზანდარი ანკარაში თავის თურქ კოლეგას ხვდება საუბარი იშხნის ტაძრის რესტავრაციასა და პროცესში ქართული სპეციალისტების ჩართვას ეხება შეხვედრას კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ხელმძღვანელი მერა ბოჭოიძე ასევე თურქეთში საქართველოს საელჩოს წარმომადგენლებიც ესწრებიან დეტალებზე ანკარიდან თამარ ბუბაშვილი ისაუბრებს ანკარაში ორ მხარეს შორის შეხვედრა უკვე საათზე მეტია მიმდინარეობს. საუბრის მთავარი თემა იშხნის მონასტრის სარესტავრაციო სამუშაოებია. ქართული მხარე პროცესში ქართველი სპეციალისტების ჩართვას ითხოვს, სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობს საუბარი თურქეთის კულტურის სამინისტროში. ჩართვებიან თუ არა სარესტავრაციო სამუშაოებში ქართველი სპეციალისტები და რა ფორმით მოხდება მათი პროცესში ჩართვა, ეს უკვე შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. მანამდე კი საქართველოს კულტურის მინისტრის მოადგილე მარინა მიზანდარი აცხადებდა, რომ ორ მხარეს შორის კულტურული მემკვიდრეობის საკითხთან დაკავშირებით შეთანხმება მიმდინარე წლის თებერვალში ანკარაში შედგა, თუმცა ეს ხელშეკრულება საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა შეაჩერა. სწორედ ამის შემდეგ მიზანდარის თქმით მოლაპარაკება ორ მხარეს შორის უკვე სხვა ეტაპზე გადავიდა. ამ დროისთვის მხარეები მხოლოდ იშხნის მონასტრის რესტავრაციაზე საუბრობენ და პროცესში ქართველი სპეციალისტების ჩართვაზე. მე შეგახსენებთ, რომ საკითხთან დაკავშირებით საუბარი და განსაკუთრებით აქტუალური საკითხი გასულ კვირას გახდა მას შემდეგ, რაც თურქულმა კომპანიამ იშხნის სარესტავრაციო სამუშაოები სპეციალისტების ზედამხედველობის გარეშე დაიწყო. პროცესში დაზიანდა ფრესკები და ასევე მონასტრის სხვადასხვა მნიშვნელოვანი ნაწილი, თუმცა ამ დროისთვის სარესტავრაციო სამუშაოები ნაწილობრივ შეჩერებულია. რაც ეხება თავად შეხვედრას, ის ანკარაში საათზე მეტია უკვე დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს.